ეს დღეს 98 წელს წინანდალში შემოქმედთა შეხვედრა სემინარზე ახალგაზრდა შემოქმედებისთვის პრემიის დაწესების იდეა გაჩნდა. პირველი დაჯილდოების საზეიმო ცერემონიალი მომდევნო წელს თეატრალურ სარდაფში გაიმართა. პროექტს თავიდანვე აქტიურად დაუჭირა მხარი პარლამენტის თავმჯდომარემ ზურაბ ჟვანიამ, რომლის პატრონაჟით წინანდლის პრემია ხორციელდებოდა. აღნიშნული დაჯილდოება საქართველოს პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის ხელშეწყობით 2014 წელს აღდგა და უკვე მესამე წელია მისი მხარდაჭერით იმართება. Სწორედ პრეზიდენტი გახლდათ წლევანდელი დაჯილდოების ერთ-ერთი საპატიო სტუმარი, რომელსაც თვალთახედვიდან არ გამოჰყარვია ხატორ ლუკა აქიმიძის მიერ სპეციალურად ამ დღისთვის შექმნილი ჯილდოები. Მინდა და ყოფილიყო თითოეული ეს საგანი თითოეული ნომინაციისთვის იმდენად საინტერესო აბსტრაქტული ფორმები, რომ მას გამოეწვია გამარჯვებულში სიფრთხილე, ანუ ფრთხილად მოპრობას ითხოვს ეს საგნები. ზურაბ ჟვანიას სახელობის წინანდლის პრემიის დარგობრივმა კომისიებმა თითოეულ დარგში 3-3 ნომინანტი გამოავლინეს. ხოლო შემდეგ საორგანიზაციო კომიტეტის მიერ დამტკიცებულმა ჟიურიმ ნომინანტებიდან თითოეულ სფეროში ერთი გამარჯვებული აირჩია. კონკურს პრემიის მისანიჭებლად ზურაბ ჟვანიას ფონდი ატარებს და რა გასაკვირია, რომ ცერემონიალის ორგანიზებაშიც ზურაბ ჟვანიას მეუღლე ნინო ჟვანიაც აქტიურად არის ჩართული. 29 ოქტომბერს წინანდლის პრემიის მეექვსე ცერემონია ფაბრიკაში გაიმართა. Ორ ეტაპად წარიმართა კონკურსი, როგორც ცნობილია. პირველ ეტაპზე გამოვლინდნენ თითოეულ დარგში 3-3 ნომინანტი, რომელთა ვინაობა საზოგადოებისათვის უკვე ცნობილია, ხოლო სხვა ჟიურიმ უკვე შეარჩია ამ 3-დან თითო-თითო, რომელთა ვინაობას დღეს გავიგებთ. საღამოს მუსიკოსი დავით ლომიძე უძღვებოდა. პრემია მიენიჭა 18-დან 30 წლის ახალგაზრდებს. შემდეგ ნომინაციებში: თეატრალური ხელოვნება, კინოხელოვნება, მუსიკა, მხატვრული ლიტერატურა, სახვითი ხელოვნება, საბუნებისმეტყველო თუ ჰუმანიტარული მეცნიერებები. ძალიან გამიხარდა, სხვათა შორის დიდი მოლოდინი არ მქონია. და როცა ხვდები წინანდლის პრემიის ნომინანტებში, ეს უკვე არის ძალიან დიდი წარმატება და ერთ-ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩემთვის იმ კუთხით, რომ ის ფაქტი თუნდაც, რომ მე უკვე აქ ვარ და ამ ყველაფრის ნაწილი ვარ, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის. ჩვენ კი ლაურეატებს გამარჯვებას ვულოცავთ და მონაწილეებს შემოქმედებით წარმატებას ვუსურვებთ. წინანდლის პრემია, ეს არის კიდევ ერთი გზა ახალგაზრდების შემოქმედების წახალისება.